თქვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. მე და ანასტასია ვართ ამჯერად თქვენთან. სერგის კვლავ დავუბრუნდებით, ოღონდ რამდენიმე წუთში. მანამდე თქვენ მაყურებლებს გითმობთ ეთერს. ახლაც ზარი გვაქვს მაყურებელს, უნდა გავესაუბროთ. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ? ეხლა ესე იგი, მოკლედ მე ვიმყოფები ხა ვაკის პარკში. დიახ. სადაც მშენებლობა დაწყებულია. ამ ეტაპზე ეხლა კონკრეტულად ამ წუთში მშენებლობა შეჩერებულია, რადგან ხალხი მოვედით და შეძლებს ფიზიკურად შეგვეჩერებიათ ხალხი, გადაუდექით ამ მუშებს წინ და გავაჩერებიათ. მშენებლობაც უკანოთ მიმდინარეობდა, ვინაიდან მერიამ გამოავლინა დარღვევები, მაგრამ მაინც გამკვეთი კომპანია, ვინც აშენებს, მაინც და დაწყება ამ სამუშაოებს. თუმცა ეხლა ამ ეტაპზე შევაჩერეთ. ეხლა ამ წუთში ხალხი არის, ახლობლად 200 კაცი არის პარკში მოსული და გავაჩერეთ ეს შენობა ფიზიკურად. თქვენ ფიზიკურად ყოველდღიურად გიწევთ ბრძოლა იმისთვის, რომ ეს მშენებლობა არ გაგრძელდეს. რა სხვა ბერკეტები შეიძლება გამოვიყენოთ იმისთვის, გამოვიყენოთ ზოგადად საზოგადოებამ იმისთვის, რომ მართლა შეჩერდეს ეს მშენებლობა და დარღვევებზე მიუთითოთ აი იმ ადამიანებს, რომლებიც აქ აშენებენ? კი ბატონო, მაგაზეც გეტყვით. ესე იგი, გარდა იმისა, რომ ჩვენ ყოველდღე ფიზიკურად გვიწევს მოსვლა და ფიზიკურად დაცვა, ჩვენ ვიბრძვით სხვა ფრონტზეც, ანუ გვაქვს შეტანილი სასამართლოში სარჩელი, ეგ ერთი, და მეორე გვაქვს მოლაპარაკება, ანუ მერიასთან გვაქვს კომუნიკაცია და ვცდილობთ, რომ მერის მეშვეობით, მერიამ ინვესტორს შეთავაზოს ადგილმონაცვლეობა, ანუ შეთავაზოს სხვა ტერიტორია, სადაც მე როგორც ვიცი, ეს ჩვენ გვერთვებოდა რამდენიმე გადაცემის წინ, რამდენიმე დღის წინ ეს ინვესტორი და მან გითხრა, რომ ადგილ მონაცვლეობაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ მათ ნაყიდი აქვთ ეს ტერიტორია იმ პირობით, რომ სწორედ ამ ტერიტორიაზე უნდა აეშენებინათ ეს სასტუმრო. გარდა ამისა, ბატონი ხაზს უსვამდა მისი როგორც მესაკუთრის ინვესტორის ბიზნესმენის უფლებებს და ამბობდა, რომ ამ ქვეყანაში სამწუხაროდ მისი უფლებები ილახება. ამ შემთხვევაშიც თქვენი როგორც იურისტის კომენტარი პრინციპში საინტერესო იქნება. კი ბატონო, მოგახსენებთ, ხა რა თქმა უნდა, საკუთრების უფლება კონსტიტუციის მინიჭებული უფლებაა და მაგის გამოყოფა რა თქმა უნდა არ შეიძლება. თუმცა ეს კონკრეტულად ეს ნაკვეთი მდებარეობს შუაგულ პარკში, სადაც ამხელა მშენებლობა კანონით არ არის ნებადართული, არის რაღაც გამონაკლისი შემთხვევები, სპეციალური შეთანხმება ქვია ამ შემთხვევას, რომლის საფუძველზეც მიეცათ ეს უფლება აქ აშენების სასტუმროს. თუმცა თვითონ ეს სპეციალური ნებართვა იყო გაცემული დარღვევით, პროცედურულად. აი, რა დარღვევები, რა პროცედურული დარღვევები იყო? ჩვენ ალბათ მაყურებელს უნდა უთხრათ უკაცრავად, სანამ გააგრძელებთ საუბარს, რომ ჩვენთან ხაზია ირაკლი ჯუღელი, იურისტი. შესაბამისად, იმიტომ საუბრობთ კანონებსა და რეგულაციებზე, ვინაიდან ჩვენი რესპონდენტი კვალიფიციურია და ახლა უკვე შეგვიძლია მაყურებელს რაც ნათელი მოგფინეთ. გვიპასუხეთ თუ შეიძლება, ბატონო. დიახ. დიახ, დიახ. ანუ ამ სპეციალური შეთანხმების დროს სპეციალური შეთანხმება ფორმდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც არსებობს გარკვეული საზოგადოებრივი მოთხოვნილება ამისი. ანუ არანაირი დასაბუთება არ ქონდა, თუ რატომ შეიძლება შეეცვალოს ამ ნაკვეთს სტატუსი და მიეცეს ნება უფრო რაღაც ფართომასშტაბიანი მშენებლობის წარმოების. ანუ არავითარი დასაბუთება ამ შეთანხმებაში არ ყოფილა. სასამართლოში რა ეტაპზეა საქმე? სასამართლოში ჯერ მხოლოდ მოსამზადებელ ეტაპზეა, 4 სარჩელი არის შესული, აქედან 3 გაერთიან და ერთ სარჩელში და ეხლა ეს პროცესი მიმდინარეობს, რომ ეს მე-4 სარჩელი შეუერთდეს სამ სარჩელს და მე-1-ანაც არის მართოს ეს პროცესი.
უღრმესი მადლობა, ირაკლი. ჩვენ ამ თემებს ხშირად უბრუნდებით ხოლმე ამ თემას, იმიტომ რომ საზოგადოების ინტერესი ძალიან დიდია ამ თემის მიმართ. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ ირაკლი ჯუღელი იურისტი იყო ჩვენთან ხაზზე, ჩვენ საუბრობდით სატელეფონო ხაზზე, ჩვენ საუბრობდით ვაკის პარკში მიმდინარე მშენებლობაზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ განახლდა. ჩვენი გადაცემის განმავლობაში აქტიურად ვადევნებთ თვალს ინტერნეტში, თუ კი რაიმე სიახლე იქნება აუცილებლად გავაგებინებთ მაყურებელს, თუმცა ახლა შეგვიძლია გადავიდეთ სხვა თემებზე. ჩვენ კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა. გისმენთ? მაინტერესებს სოციალურად დაუცველი სტუდენტების შენდება თუ არა საერთო საცხოვრებელი. გასაგებია, ჩვენ ამ შესახებ მე მგონი ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა გადავამოწმებთ, ვიკითხავთ და იმ შემთხვევაში თუ რაიმე ეს გავარკვევთ, აუცილებლად გავაჟღერებთ ჩვენივე ეთერში. დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ და ესეთი კითხვა დაგვისვით. ჩვენ კიდევ გვაქვს გარკვეული სიახლეები. პრინციპში შეგვიძლია ვაჩვენოთ მაყურებელს ვიდეო მასალა, ვიდეო, რომელიც უკრაინელმა სტუდენტებმა გაავრცელეს. ისინი მიმართავენ რუს სტუდენტებს. ესეთია ეს ვიდეო. ვინაიდან ვიდეო არის რუსულ ენაზე, ჩვენ ამას დავადებთ თარგმანს, სინქრონულ თარგმანს. იმ შემთხვევაში თუ ოდნავ შეიძლება იყოს დროში აცდენა, ბოდიშს მოგიხდით, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერის რეჟიმში მუშაობთ და ძნელია რომ ხარვეზებისგან თავი დავიცვათ. ერთი წუთით ეხლავე გაუშვებ. აი ჩვენ ქვეყანაში ომია, ჩვენ ქვეყანაში ახლა იხოცებიან თქვენი და ჩვენი ჯარისკაცები, იხოცება მშვიდობიანი მოსახლეობა. ამბობენ, რომ რუსები და უკრაინელები ერთნი ვართ, შესაძლოა ცოტა ხნის წინ აზეც იყო. ახლა ჩვენ შორის დიდი სხვაობაა. ჩვენ ვდგავართ ბარიკადების სხვადასხვა მხარეს, თქვენ მარცხნივ, ჩვენ მარჯვნივ და ჩვენ შორის გაუგებრობის კილომეტრებია. ჩვენ შორისაა ზღაპრები ფაშისტებზე, უკრაინელ ნაციონალისტებზე, მემარჯვენე სექტორზე, ბენდერებზე. აი რა გვაშორებს ჩვენ, საინფორმაციო ხმაური. ჩვენ სტუდენტები ვართ, სტუდენტობა მოძრაობაა, ეს არის ნაციის ძალა და მომავალი. ჩვენ მოგიწოდებთ იყოთ საკუთარი ხალხის საუკეთესო წარმომადგენლები, ნუ დაუჯერებთ დეზინფორმაციას. იყავით უფრო ჭკვიანი და სუფთა. შორს პოლიტიკური თამაშებისგან, დაფიქრდით და გადაამოწმეთ. ზუსტად ერთი წლის წინ ჩვენ ქვეყანაში დაემხო იანუკოვიჩის დიქტატორული მთავრობის რეჟიმი. ტოტალურმა კორუფციამ და ევროინტეგრაციის სრულმა უარყოფამ, მასმედიის ცენზურამ და მილიციის თავშეუკავებლობამ გვაიძულა სტუდენტები გამოვსულიყავით მშვიდობიან საპროტესტო აქციაზე. მისი სისხლიანი განვითარების შემდეგ მილიონობით უკრაინელი გამოვიდა მთელ ქვეყანაში. ძალიან გვეშინოდა, დაიღუპა ძალიან ბევრი ხალხი, მაგრამ ჩვენ გავუმკლავდით, გავერთიანდით, კიდევ უფრო ძლიერები გავხდით. თქვენი ქვეყნის ხელმძღვანელობა ამას ხელისუფლების ძალით დამხობას უწოდებს, მაგრამ ეს ასე არ არის. ეს რევოლუცია ჩვენი ხალხის ღირსებაა. გავიხსენოთ უახლოესი მოვლენები. ყირიმის ავტონომიური რესპუბლიკა დამოუკიდებელი უკრაინის ტერიტორია, რომელიც პრეზიდენტ იანუკოვიჩის გაქცევის შემდეგ ივსება თქვენი ქვეყნის რეგულარული არმიის დანაყოფებით და ავტომატების გუგუნის ქვეშ ტარდება ყირიმის რუსეთთან შეერთების რეფერენდუმი. და სავარაუდოდ ეს ინფორმაცია რადიკალურად განსხვავდებოდა იმისგან, რაც ვრცელდება თქვენთან მას მედიასა და სოციალურ ქსელებში. არ არის აუცილებელი დაიჯეროთ ყველა ჩვენი სიტყვა, უბრალოდ გთხოვთ მხოლოდ ერთს, დაფიქრდით და გადაამოწმეთ. Мы просим вас лишь об одном. Сомневайтесь и проверяйте. ომი, ყოველდღიური შეტყობინება დაღუპულების შესახებ, მობილიზაცია, დევნილები, ათასობით დასახიჩრებული 20 წლის ახალგაზრდა, აი ჩვენი რეალობა. და მხოლოდ ჩვენი და თქვენი გადასაწყვეტია, როგორ ვიცხოვრებთ ამ რეალობაში. ნუ თუ აქამდე ვერ ხვდებით ევროპა და ამერიკა რატომ უწესებენ სანქციებს რუსეთის ფედერაციას, ნუ თუ დღემდე გჯერათ დიადი ბრწყინვალე რუსეთის წინააღმდეგ საყოველთაო შეთქმულების, ნუ თუ თქვენს რწმენაში არსებობენ მხოლოდ თქვენები და სხვები, დაგვიჯერეთ, ჩვენ თვითონ ვართ თქვენს პრობლემებში დამნაშავე. უფრო სწორად, ჩვენი ქვეყნების ხელმძღვანელები, ევროპა და ამერიკა, რომლისთვისაც მთავარი ღირებულება ადამიანის სიცოცხლეა,
უბრალოდ იცავენ თავიანთ პრინციპებს და არ ცდილობენ რიმეს დაჩოქებას. თქვენს და ჩვენს მოგვიწევს აუხსნან ჩვილებს, რატომ ვესროდით ერთმანეთს და არაფერს ვაკეთებით ომის შეწყვეტისთვის. შეგრცხვება ასეთი საერთო ისტორიის. ჩვენზია ჩვენივე ქვეყნების მომავალი. სწორედ ჩვენ მოგვიწევს მართოთ და განვავითაროთ ჩვენი სახელმწიფოები. ჩვენ გვინდა გებრძოლოთ სამეცნიერო ოლიმპიადებსა და ოლიმპიურ თამაშებზე და არა დონბასზე. ესეთი იყო ეს ვიდეო, რომელიც რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინტერნეტში და უკვე 2 მილიონზე მეტი ნახვა აქვს. მართლაც გული სამაჩუყებელია და უნდა ვთქვათ, რომ სტუდენტებს განსაკუთრებული ძალა აქვთ ყოველთვის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. არაერთი აქცია და არამარტო აქცია, გამოსვლები გვახსოვს იმასთან დაკავშირებით, სტუდენტების მიერ ჩატარებული პრინციპში ის რამდენად აქტიურია სტუდენტური მოძრაობა და რამდენად ადეკვატურად რეაგირებს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, პრინციპში ერთგვარი საზომია იმისა, რამდენად ჯანსაღია საზოგადოება, იმიტომ რომ როგორც წესი მათ მართლაც შეუძლიათ ცვლილებების მოხდენა და უნდა აიღონ თავიანთ თავზე რიგი პასუხისმგებლობები. ჩვენ ძირითადად პოლიტიზირებულია ხოლმე სტუდენტების აქტივობები, აქციები, თუმცა ამ ბოლო დროს ეს ყველაფერი შეიცვალა და ბევრად უფრო სოციალური სახე მიიღო და მე ეს ძალიან მიხარია. მართალია მე სტუდენტი აღარ ვარ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ჯერ კიდე ახალგაზრდები ვართ, შეგვიძლია აქციებში ჩავერთოთ. სერგი, უნდა დავემშვიდობოთ და ჩვენ მოამბე სტუდიიდან უნდა ჩავერთოთ გიორგი ფუტკარაძე. გიორგი, გამარჯობა. რა თემებზე